მოგესალმებით. გვინდა საზოგადოებას გაუზიაროთ ინფორმაცია აღმასრულებელი ხელისუფლების სისტემაში მნიშვნელოვანი საკადრო გადაადგილების შესახებ. პირველ რიგში გაცნობებთ, რომ საქართველოს მთავრობის სტრუქტურას დაემატება სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა. აღნიშნულ თანამდებობას დაიკავებს ბატონი მამუკამდინარაძე, რომელსაც ასევე დაეკისრება საქართველოს ვიცე-პრემიერის მოვალეობა. როგორც მოიხსენებათ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსად დანიშნვის შემდეგ ბატონმა მამუკამდინარაძეს მოუწია ჩამოშორება და პოლიტიკურ საქმიანობას, ახალი პოზიციიდან ის დაუბრუნდება პოლიტიკურ საქმიანობას, რაც გააძლიერებს ჩვენს პოლიტიკურ გუნდს. როგორც მოიხსენებათ, სახელმწიფო მინისტრის თანამდებობის შემოღება საჭიროებს საკანონმდებლო ცვლილებას, შესაბამის კანონპროექტს საქართველოს მთავრობა ხვალამდე წარუდგენს საქართველოს პარლამენტს. გვინდა ვთხოვოთ საქართველოს პარლამენტს კანონპროექტი მიიღოს მომავალ სასესიო კვირაში დაჩქარებული წესით. მე მინდა ბატონ მამუკამდინარაძეს გადავხადო მადლობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პოზიციაზე ძალიან წარმატებული საქმიანობისთვის. მას ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევები, განხორციელდა სისტემური რეფორმები მის ხელმძღვანელობით სამსახურში. ჩატარდა არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი სპეციალური ოპერაცია, დანაშაულთან ბრძოლის კუთხით იყო ძალიან წარმატებული ამ თვეების განმავლობაში სამსახურის საქმიანობა, განსაკუთრებით წარმატებული იყო სამსახურის საქმიანობა კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით. ამ ყველაფრისთვის მინდა ბატონ მამუკას გადავხადო განსაკუთრებული მადლობა. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის თანამდებობაზე საქართველოს პარლამენტს წარუდგენთ ბატონი გეგა გელაძის კანდიდატურას. გვინდა ვთხოვოთ საქართველოს პარლამენტს მომავალ სასესიო კვირაში აირჩიოს ბატონი გეგა გელაძე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის თანამდებობაზე. ამ შემთხვევაში ხაზი მინდა გაუსვა შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ მიღწევებს ამ თვეების განმავლობაში, განსაკუთრებით ეს შეეხება ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას, ნარკოტიკული დანაშაულების წინააღმდეგ ბრძოლას, ბევრ სხვა მიმართულებას და აქაც ხაზი მინდა გაუსვა იმ სისტემურ რეფორმებს და ცვლილებებს, რომლებიც განხორციელდა შინაგან საქმეთა სამინისტროში. ამისათვის მინდა ბატონ გეგა გელაძეს გადავხადო მადლობა და მას უსურვო მინდა წარმატებები ახალ პოზიციაზე. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას დაიკავებს ბატონი სულხან თამაზაშვილი. მასაც მინდა გადავხადო მადლობა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის პოზიციაზე ძალიან წარმატებული საქმიანობისთვის. ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი კუთხით მოწესრიგდა მმართველობის საკითხები აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, ძალიან ბევრი ცვლილება განხორციელდა, ძალიან ბევრი ახალ პროექტ ჩაეყარა საფუძველი და ეს ყველაფერი განხორციელდა ბატონი სულხანის ხელმძღვანელობით და მას მადლობა ამ ყველაფრისთვის. მას ძალიან კარგად იცნობენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში, არის ძალიან სტაჟიანი წარმომადგენელი ამ სისტემის. მინდა მას უსურვო წარმატებები შინაგან საქმეთა მინისტრის პოზიციაზე. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატი დასახელდება უახლოეს დღეებში საქართველოს პრეზიდენტთან და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოსთან კონსულტაციების საფუძველზე. და დასასრულს მინდა გაცნობოთ, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ქალბატონ მაკა ბოჭორიშვილს დაეკისრება საქართველოს ვიცე-პრემიერის მოვალეობა, შესაბამისად მთავრობის შემადგენლობაში იქნება 3 ვიცე-პრემიერი. დიდი მადლობა.